შუადღემში დავისა მეგობრებო, როგორ ბრძანდებით ყველანი? ძალიან საინტერესო პოსტი გამომიგზავნა ჩემმა მეგობარმა თიამ და მინდა ამაზე გესაუბროთ. ესე იგი, ვინც ჩემს გუშინდელ ლაიფს უყურა, პეტრე კოლხის განცხადების პასუხს, და ვინც ბოლომდე უყურა, მას ეცოდინება, რომ მე ვისაუბრე იმაზე, რომ ნიკოლოზ ნარიმანს ცალი თვალი ჰქონდა დაფარული, ხომ? როდესაც იგი გამოვიდა ორშაბათს თავის მრევლში. და აი სასწაულიც ნახეთ. ესე იგი, ზურა ბალანჩივაძემ დაფოსტა ასეთი პოსტი. სანამ მოცლილი ხალხი ჩინური კუბოს დაწვაზე მოთქვამს, გელათის საკურთხეველის ყრმა იესოს მოზაიკას კდება. ასე ხდება, როცა ხალხი არასწორ მხარეს იხედება და ყურადღებას ადუნებს იქ, სადაც მართლა ტრაგედია და საუკუნო ცოდვა ტრიალებს. კომენტარში დავდებ ბმულს, რომელშიც გელათის ამჟამინდელი მდგომარეობაა შეფასებული. გაწევრიანდით ჯგუფში და თვალი დაადევნეთ ჩვენი მოქალაქეებისა და მრევლის ვალია გადავარჩინოთ უდიდესი მნიშვნელობის არქიტექტურული ძეგლი და სიწმინდე. და აი აქ იესოს ყრმაზე ასახული არის იესოს თვალი, ცალი თვალი ებზარება და ეს მოზაიკური ქმნილება სავარაუდოდ დაშლის ფაქტის წინაშე დგება. და თუ გუშინ ადევნებდით ჩემს ლაიფს თვალს, რომელიც მე გავაპრივატიზირე, იმიტომ რომ იქ მონაცემები ჩანს, რომელიც არ მსურს, რომ ეხა ყველასთვის საჭირო იყოს სანახავად. ეს თვალი, მეგობრებო, თვალის გაბზარვა იესოს ყრმაზე, ყრმა იესოზე უფრო სწორედ, მიანიშნებს იმაზე, რომ გუშინაც ვთქვი და ეხაც ვიტყვი, რომ როდესაც იესო ქრისტეს ამათრახებდნენ, მას დაუზიანეს ცალი თვალი. ცალი თვალი გადაეხია და საშინელება, მაგრამ ცალი თვალი ჰქონდა გახეული, მეგობრებო რა. ანუ ქუთუთო ჰქონდა გახეული. არ ვიცი ახლა ვინმა დევნებდით თვალს გუშინ, მაგრამ მე ამასთან დაკავშირებით გავაკეთე კომენტარი, რომ პარალელური დროები პარალელურად კი არ დგას, არამედ ერთ დროში ამოთავსებული და ის პარალელურად ერთად ხდება, ერთ დროში ხდება ყველა დრო. და აი ამასაც უკვე ვაკვირდებით, რომ ეს დრო უკვე პარალელურად ხდება და ჩვენ იმ ადგილზე ვდგავართ, როდესაც უკვე ქრისტეს გაამათრახებენ და აი ახლა გადაცემენ ჯვარს მალე, რომელიც უნდა აიტანოს გოლგოთას მთაზე და ჯვარზე, ჯვრის მონასტერზე. როდესაც აი ეს პროცესებია პარალელურად გავდივართ ჩვენ პირველ საუკუნეს, მე-12 საუკუნეს და 21 საუკუნეს, პარალელურ დროებში, მეგობრებო, ერთი და იგივე, ანუ ნიშნებით შეიცნობა ყველაფერი და აი ამ ნიშნებზე ჩვენ გვეძლევა იმის საშუალება, რომ ამ ნიშნების მიხედვით ჩვენ ვიმოქმედოთ. როდესაც ქრისტეს დაუზიანებენ თვალს, მალევე აკიდებენ ჯვარს. იმ დღესვე აკიდებენ ჯვარს. ასე რომ ჩვენ ვითარცა 1000 წელი, ვითარცა ერთი დღე არის უკვე კომპაქტურ წამებშია გადატანილი. დაკომპაქტდა, ანუ ბოლო დღეში ვართ ჩვენ, ანუ ბოლო ერთ დღეში ვართ, ანუ ბოლო 1000 წლეულში ვართ, სადაც უკვე დღე კი აღარ არის დარჩენილი, საათებიღა არის დარჩენილი ქრისტეს ჯვარცმამდე. და როგორც უკვე ვთქვით, ქრისტეს ჯვარცმა როდესაც მოხდა, ერთხელ მეორედ აღარ მოხდება. ანუ როგორც იოანე ზოსიმეს ლექსში არის აღწერილი, ერთი დღე ვითარცა 1000 წელი, ხო? აი ეს ერთი დღე, რომელიც 1000 წელში არის მოთავსებული, გასულია უკვე 800 წელი აქედან. ამიტომ გითხარით, რომ მე-12 საუკუნე არის
ბოლოს ჯამის პერიოდი. მან დაიწყო მე-12 საუკუნეში დაიწყო უკვე ბოლო ჯამის პირველი დღის დაწყება. და ჩვენ ახლა ვართ 800 წელი გასულია და წარმოიდგინეთ რომ 200 წელი დაახლოებით რა ბოლო ჯამს ხომ დრო ჩქარდება უკვე წილში რომ გადავალთ. ცან ძილ წილ ჭარ ხან ჯან ჰაი აი ქართული ანბანის მიხედვით რომ გადავალთ უკვე ძილიდან გამოვდივართ და წილში გადავდივართ ანუ წილ წილს ყრით ჩვენ ჩვენი წილიც ურევია იმაში რომ ჩვენ ქრისტე ვერ გადავარჩინეთ ჯვარცმა ვერ გადავარჩინეთ ხო ну ეგრეც იყო საჭირო რომ უნდა მომხდარიყო ჯვარცმა მაგრამ საქმე იმაშია რომ მეორით აღარ უნდა მოხდეს ჯვარცმა და ჩვენი წილი რა იქნება ამაში ბოლოს ჯამს რო დაჩქარდება ეს დროები, აი უკვე რამდენიმე საათიღა არის დარჩენილი ქრისტეს ჯვარცმამდე. რამდენიმე საათი. გაყავით ერთი დღევით არც 1000 წელი. 24 საათი აქ ერთ დღეს. 24 საათს გამოაკელით 8 საათი და აი იმდენი ხანი არის უკვე გასული. ხო და აქედან გამომდინარე მეგობრებო იცოდეთ რომ შემდეგ წლებში უკვე რომელიც იგულისხმება თითქოს 200 წელზე უნდა იყოს ხო გადაჭიმული თუ 800 წელი გავიდა 800 აი ვთქვა 24 წელი გავიდა 824 წლის მანძილზე ბოლო ჯამი იქნება ასე ნახეთ ბოლო 200 წელი იქნება უკვე ძალიან დაჩქარებული გესმით ანუ ჩვენ 200 წელზე კი აღარ უნდა გადავთვალოთ ბოლო ჯამი. არამედ ჩვენ უკვე აქ დღეებზე და თვეებზე უნდა გადავთვალოთ. და აჰა მოვიდა ეს დრო, როდესაც უკვე ქრისტეს თვალი დაუზიანეს. ქრისტეს უზიანდება თვალი. ქრისტეს რომ თვალი უზიანდება, უკვე აყავთ ჯვარზე. დაახლოებით ეს არის 6 საათი იქნებოდა, როდესაც მზე ჯერ გადასული არისო. უკვე გადადიოდა, როდესაც იგი ჯვარზე აღმართეს. ხო, ესე არის, რა თქმა უნდა. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ჯვარცმის დრო, ხო? თითქმის მოიცავს ალბათ 2 საათს. თვალის დაზიანებიდან ჯვარცმამდე 2 საათია გასული. თვალის დაზიანებიდან ჯვარცმამდე თუ 2 საათია გასული. ესე იგი ჩვენ დარჩენილი გვაქვს გავყოთ აბა იეზრონეთ ჩემთან ერთად 24 საათი გავყოთ 1000-ზე. რამდენი გამოვა? ერთი დღე ვითარცა 1000 წელი. 24 გაყავით 1000-ზე. რამდენი გამოდის? მე არ მაქვს ახლა საანგარიშო აქვე. როვიან გარიშო და თავში ამ ხელა ციფრებზე თავში ვერ ვან გარიშობ. აბა დამეხმარეთ, 24 გაყავით 1000-ზე. დამეხმარეთ, 24000-ზე გაყავით, მომწერეთ რამდენია რა. მოკლედ ბოლო ჯამია, ერთი დღე ვითარცა 1000 წელი, დარჩენილია 2 საათი ჯვარცმამდე, ქრისტეს თვალის დაზიანების შემდეგ, ანუ დამოწმება მოხდა ასევე ნიკოლოზ ნარიმანისგან, მაქარაშვილისგან, რომ თვალი არის დაზიანებული. ეხლა დამოწმება მოხდა კიდე აი ამ პოსტის მიხედვით,
ბალან ჩივაძესგან და მეტი დამოწმება აღარ არის საჭირო, მეგობრებო რა. მეტი დამოწმება ხო 0,024. ლამარა, მადლობა. ესე იგი ერთი დღე ვითარცა 1000 წელი ნიშნავს იმას, რომ 24-ს თუ გავყოფთ 1000-ზე ნული მთელი 0,24 ირჩება. ანუ როგორ გავიკოთ ახლა ეს? როგორ გავიკოთ ახლა ეს? ერთი დღე ვითარცა 1000 წელი. 24 კვირა? 24 საათი? თუ 24 დღე? მოდი ვთქვათ 24 დღე. 24 დღეში ხო ვითარცა 1000 წელი, ხო? 24 დღე გაგვაქვს დარჩენილი, მეგობრებო რა. იმიტომ რომ 1000-ზე ხო გავყავით. და 1000 წელი. 1000 წელი. ასეულშიც არ ჩაჯდა. 24 დღეში ჩაჯდა. ანუ დარჩენილი გვაქვს 24 დღე. მოდი ესე ვიტყვი რა. დარჩენილი გვაქვს 24 დღე ჯვარცმამდე. 24 დღეში დიდი რაღაცები გადაწყდება. და 24 დღეა მიუმატეთ დღევანდელ დღეს, ან იმ დღეს, როდესაც ეს დაიწყო, 9-ს მიუმატეთ 24 დღე, თუ დაждდება 6 იანვარს. აბა ერთი წუთი კალენდართან მივიდე. 6 იანვარს თუ დააჯდება, მეგობრებო, შობა არის 6 იანვარს, ხო იცით არა? და შობა და გარდაცვალება ქრისტიანული კალენდრი კალენდრის მიხედვით ერთი და იგივეა. მოიცადე. 9-ში მოხდა ეს ამბავი, ხო? მოხდა 9-ში. 6 13 20 12, 23, 20, 1, 2, 3, 4. კარგი. 9-ში ეგ ხომ მოხდა, 3 დღე გააქტიურების არის, გადავითვალოთ 3 დღე აქედან, 10, 11, 12. 12. ხუთშაბათი იყო დეკემბერი. 12. ორშაბათს გამოვიდა, 3 დღე გააქტიურების და აქედან დავიწყოთ, ესე იგი 1 2 3 4 11 11 18 19 20 21 22 23 24 და ხო 5 იანვარს აჯდება პირდაპირ. 5 იანვარს, 5 იანვარს საღამოს უკვე 6 იწყება შობა. ესე იგი პირდაპირ უკავშირდება შობა დღეს რა. 24 დღეა, ეხლა დღეს ხო გაგვიცხადეთ და ეს დამოწმება მივიღეთ დღეს. დღეს არის რა დღე? დღეს არის როგორც ვიცი 11 ხო არის დღეს? ხო, არის 11. ესე იგი 11-დან გადავითვალოთ 24 დღე. 11-დან გადავითვალოთ 23 დღე. ესა დღეს ხომ მივიღეთ დამოწმება. 3 დღე არის ეს დაფარული 3 დღეა. გადავითვალოთ 3 დღე და 3 დღის მერე 24 დღე დავამატოთ და 24 დღის მანძილზე უკვე პირდაპირ 6-ზე ვაჯდებით. რა მოდი ესე ვთქვათ, აი დღეს მივიღეთ დამოწმება, ხო? 11-ია დღეს, 4 შაბათია დღეს.
ერთი, ორი და სამი, ანუ შაბათამდე არის გააქტიურების დღე. მერე წავიდეთ 15-დან უკვე 24 დღე გადავითვალოთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 1 2 3 4 ჯდება ზუსტად კვირა დღეზე 7 იანვარია 7 იანვარია და საინტერესო ის არის რომ როდესაც გაჟღერდა ის რომ 7 იანვარს 7 იანვარი გავაშღერე წინა ლაივში, ხო? აჰა, აი ესეც გაშღერებულია. ესეც გაშღერებულია, მეფეც აი მეფეთა წერს. ყველა ჯადო ახსნილია 7 იანვარს არის мама ნიკოლოზის სვეტი ცხოვეში პატრიარქად კურთხევა. გესმით რა ხდება აქა? ჰა? ყველაფერი ნიშნებია, ყველაფერი შეიცნობა ნიშნებით და ამ ნიშნებს მეგობრებო, თავად ღმერთი გვაძლევს და არა ვიღაცის ჩარეული ხელი. მოკლედ ერთი სიტყვით ძალიან საინტერესო ამბები შეიძლება მოხდეს. ანუ 0.024 დღე არის დარჩენილი ჯვარცმამდე. ნიშნების მიხედვით გამოვითვალეთ, რომ 0.024 დღე, უფრო სწორედ 24 დღე არის დარჩენილი ჯვარცმამდე. 24 დღე, იმიტომ რომ ქრისტეს თვალის დაზიანების შემდეგ უკვე დაახლოებით 2 საათი გადის, როდესაც მას ჯვარს აცვავენ. და 2 საათი თუ 1 დღე ვითარცა 1000 წელია. ხო? ათასი წელი გავყავით 24 გავყავით 1000 და გამოვიდა 0.24. როდესაც ცეცხლის გადმოსვლა გააქტიურდა, ხო? სავარაუდოდ იქ უკვე ათვლილია დაიწყო ათვლა საათების. დროის ათვლა დაიწყო თვალის დაზიანების შემდეგ. თვალის დაზიანების შემდეგ უნდა გავიდეს 2 საათი. მანამდე წყალიც უნდა დავალევინოთ ქრისტეს. ანუ წყლის დალევა უნდა მოხდეს. ესე იგი სამჯერ დაეცემა ქრისტე. ერთი არის, როდესაც მიეხმარება დაეცემა და თვითონვე ადგება, ჯვარს აიღებს. იმიტომ რომ დედამისს დაინახავს და დედამისი მისცემს იმ ძალას, რომ თვითონვე ადგეს და ჯვარი ზიდოს. დედამისის წინაშე მაინც დაცემული ჯვრით მიეცა ძალა, რომ ამდგარიყო. მერე მეორედ დაეცემა და უკვე ქართველი აძლევს წყალს და ის მიეხმარება, რომ ჯვარი ზიდოს და ცოტას ატარებს. და მესამეთ რო დაეცემა, მესამეთ ვინ მიეხმარება, გახსოვთ? აი იმ კაცს, რომელიც წყალს მიაწოდებს, როგორ ლოცავს იმ კაცს, თუ გახსოვთ ეგ? ქრისტე. პირველად თვითონვე აზიდავს, მეორედ ეს კაცი მიეხმარება და მესამედ ვინ ეხმარება ჯვრის სიტუაციაში, გახსოვთ?
ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვართ ეხლა რომ თვითონ ვიადგა, ანუ პირველი დაცემა უკვე მოხდა და თვითონ ვიადგა ქრისტე, დედამისი დაინახა უკვე და ადგა. მეორე დაცემა არის ეხლა რომ უკვე ქართველი კაცი აწუდის წყალს ქრისტეს და აძლევს რაღაცა ძალას, რომ ჯვარი ზიდოს ბოლომდე. აი აქ მივდივართ ეხლა რა, ამ 24 დღის განმავლობაში უნდა მოხდეს აი ამ ქართველი კაცის მიერ ქრისტეს მიმართ წყლის მიწოდება. და მესამეთ უკვე გავიხსენებ მაგასაც, ეხლა არ მახსენდება მესამეთ ვინ მიეხმარა. ვინ მიეხმარება მესამეთ? მგონ ჯარისკაცი, რომელიღაცა ჯარისკაცი მიეხმარება. მაგრამ ზუსტად აღარ მახსოვს, უნდა გადავამოწმო. ხო და ჩემო მეგობრებო, ვითომ ეს კუბო და არაკანონიკურად ჰქონდა დახატული ზეთ დაწერილი ქრისტე, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს მეგობრებო, რიტუალი შესრულებულია, სულ ერთია ახლა იმ კუბოზე კანონიკურად შესრულებული იქნებოდა ქრისტეს გამოსახულება თუ არაკანონიკურად. მთავარია რომ ქრისტეს გამოსახულება იყო შესრულებული, მთავარი იყო მათთვის და მოხდა კიდევაც ეს. სულ ერთი ახლა ეს კუბო გამოიწერეს ჩინეთიდან თუ თურქეთიდან, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. რაც დავინახეთ, ის მომხდარია უკვე. დავინახეთ, რომ ქრისტეს გამოსახულება იყო პროფილში თუ პირდაპირ, ეგ მნიშვნელობა მაგას არ აქვს, იმიტომ რომ იქ იყო ქრისტე ამოცნობადი და ქრისტე როცა არის ამოცნობადი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, კანონიკურად ხატია, არაკანონიკურად. პეტრე იცნობს ეკლესია ქრისტეს თუ ვერ იცნობს, თომა იცნობს თუ ვერ იცნობს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. იქ არის აზრი ჩადებული, ის აზრი შექმნილია და იმ აზრიდან იწყება მერე ეს ყველაფერი. ნიშნებია ეხლა უკვე აქ ეხლა რა ხდება ნახეთ, როდესაც ეს მომენტია, როცა ქრისტეს ცემენ, ხო? მხოლოდ ქალები დგანან მის გვერდში, მისი ქალი მოწაფეები. დანარჩენი მოწაფე კაცები იოანეს გარდა, ხო? ყველანი ტყდებიან, მოტყდნენ. აჰა, ეკლესია მოტყდა. ყველა, ვინც კი ვთქვათ, ქრისტიანი გონიათ, ყველა წარმომადგენელი მოტყდა ამ სიტუაციიდან რა. აგერ პეტრემაც უარყო, რომ არაო, ეგო ქრისტე არ დაუწვავთო, ქრისტე დაწვეს. ქრისტე დაწვეს და არაო, არ დაუწვავთო ქრისტეო. არ არისო ეგ ქრისტეო, არ ვიცნობო მე მაგ ქრისტესო. ხო და ანუ ქალებზე რატო ამობიცით? ქალები არიან და დგანან მის გვერდში. ქალები ასრულებენ დიდ როლს იმაში, რომ ქრისტეს მიყვებიან ბოლომდე, ჯვარცმამდე, და არსად არ გარბიან და არ ეშინიათ არავისი განკითხვის და განკიცხვის და ჯვარცმის, არც მათ არ ეშინიათ. და ყველა მოციქული უარყოფს ქრისტეს იოანეს გარდა. აი გამოდის ის, რომ აბსოლუტურად საქართველოს დატოვებს ყველა მოციქული, ყველა იმედი, ვინც კი ვთქვათ, ვისი იმედიც ჰქონდა საქართველოს, ყველა დატოვებს და დარჩებიან მხოლოდ მენელსაცხებელი დედები, იმედად ღვთისმშობელი მარიამი და იოანე, ანუ ყრმა ბიჭები, ყრმები. ესმით? თუ არ შეიცვალა სცენარი, თუ სცენარი შეიცვალა, ხო, მაშინ პავლე მოციქული, სიმონი, თომა, მათე, მარკოზი, თუნდაც პეტრე, თუნდაც იუდა, ყველანი დაუდგებიან ქრისტეს მხარში. ანუ თუ სცენარის შეცვლა ხდება და თუ სცენარი შეიცვალა,
მაშინ არავინ არ დატოვებს საქართველოს, პირიქით ყველა შემოუერთდება საქართველოს და ყველა დაიწყებს ქრისტეს დაცვას. აი ეგ მოხდება სცენარის შეცვლის დროს. თუ არა და იგივენაირად ჩაივლის და იგივენაირად გაგრძელდება და დაღუპვა რა ახლა იგივენაირად იგივე წრეზე წავა რა, თორე დაღუპვა ეს დედამიწა არ გაქრება არსად. იგივე წრეზე წასვლა არის. ან პირიქით ამ წრეს დავასრულებთ და შევცვლით მოვლენებს. მოვლენების შეცვლა არის ის, რომ პეტრემ აღიაროს, რომ ეს კუბო, რაც დაწვეს იქ, არის ქრისტე, ზედ იყო ქრისტე გამოსახული, რაც არ უნდა არაკანონიკურად იყოს და ასე იყოს შესრულებული, ქრისტე იყო ზედ. ეს იყო რიტუალი, ეს იყო ის, რაც უნდა მომხდარიყო და დაგეგმილი რიტუალი იყო. მე ვიცი, რომ პეტრეს მაინცდამაინც გულზე არ ეხატება 41 ოცნება, არც მე არ მეხატება გულზე 41 ოცნება და არც იმ ადამიანებს, ვინც სახლში ზიან და ვინც სახლიდან უყურებენ მოვლენებს. ეხლა ჩვენ როგორ პოზიციაში ვართ, იცი? ჩვენ ვართ ჯვარცმის პოზიციაში, როდესაც ქრისტეს ასამართლებენ და ჩვენ სახლებიდან ყველანი ვფიქრობთ, რომ აი ეს უსამართლო კაცი რატო უნდა დასაჯონ და სახლში ვლაპარაკობთ იმას რა, რომ აი არ შეიძლება, რასაც ახლა ეს სახელმწიფო აკეთებს, რასაც ახლა პილატე აკეთებს, არ შეიძლება, ცუდია ეს, მაგრამ მაინც ვერაფერს ვერ შველით. სახლში ვზივართ ყველა და ვლაპარაკობთ მაგას რა, რომ ეს არ შეიძლება, მაგრამ მაინც ხდება. და სცენარის შეცვლა არის ეს, რომ თუ ჩვენ სახლში მარტო ლაპარაკს კი არ აუყვებით, არამედ ქმედებაზე გადავალთ და გამოვალთ, აი რა ხდება, ერთი ვიკითხავთ რა, რა უნდა ამ ბრბოს, ვინც მოითხოვს ქრისტეს ჯვარცმას და ამ ყველას წინ დაუდგებით და აღუდგებით და ვიტყვით რა გინდათ, ხო, გავერთიანდებით და ვიტყვით რა გინდათ, რას მოითხოვთ, რატო გინდათ ამ კაცის ჯვარცმა, ხო? ავიღოთ, რომ ეს კაცი არის საქართველო, ხო? ქართული სისხლი. ქართული სისხლის ჯვარცმა არის დაგეგმილი, ხო, მთლიანად განადგურება. მაგრამ რატო ვკითხოთ, აბა ავდგეთ სახლებში კი არ ვიჯდეთ და იკერდ უი ისეწყალი ქრისტე, როგორაც მევენ ჯვარს, ეხლა რა არასწორობა ხდება ამ ცხოვრებაში, სახლში ვიდგეთ და ვიგლოთ, კი არა და სიდონია კი არ უნდა იდგეს სვეტი ცხოველთან. სიდონია უნდა იდგეს ეხლა იქ, სადაც ქრისტეს ამათრახებენ. გესმის? ანუ ხომ ხვდებით მე რაც მინდა? ყველა ერთად უნდა დადგეს, აი ვინც ხედავს, რომ უსამართლობა ხდება, და ყველა ერთად აღუდგეს ამ ჯოჯოებს წინ რა, აი ამ რაბებს და იუდეველებს, რომლებიც ასამართლებენ ქრისტეს იმისათვის, რომ სიმართლეს იძახის. გესმის? და პეტრე, რომელიც უარყოფს ქრისტეს, რომ მე მაგას არ ვიცნობ, მოიკრიბოს ძალა და თქვას, რომ ეგრია და ეს არ უნდა მოხდეს, არ უნდა მომხდარიყო და მიიღოს მონაწილეობა იმაში, რა უსამართლობაც მოხდა ეხლა რუსთაველზე, თუნდაც მაგ კუბოს დაწვით, ხო? სხვანაირად იქადაგოს, სხვანაირად კი მოხდა, კი დაწვეს, არასწორობა ესეც და არასწორობა ისიც, რასაც 41 ნომერი აკეთებს. გესმის? ესეც არასწორობა, რომ კუბო დაწვეს და ახალგაზრდებმა ხმა არ მოიღეს. და ისიც არასწორობა, რომ სახელმწიფო ამდენი ხალხია გამოსული და ერთი პასუხის იმათ არ გახადა, ღირსადაც არ გახადა, რომ პასუხი გასცეს ამ ხალხს. რას მოითხოთ? აბა გვითხარით რას მოითხოთ, იქნებ წავიდეთ კომპრომისებზე, ხო? აი თუ არ არის ახლა ეს დაცინვა რა, თუ არ არის ახლა ეს დაცინვა. გარდა ამისა, სავარაუდოდ უნდა აღსდგეს ეროვნული სული ისევ. ეროვნული სული რას ნიშნავს ახლა ნახეთ მეგობრებო? არა ის, რომ ახლა დღეს რომ ლაპარაკობენ, რომ ეროვნება და ეროვნული სული ნიშნავს, რომ საკუთარი მეობის იდენტიფიკაცია უნდა მოხდეს. ვინ ვარ მე? ვინ ვარ მე? ქართველმა უნდა გაიხსენოს თავისი თავის არსი, ვინ არის თვითონ. არის ის ევროპა თუ არის ის რუსეთი? არის ის ჩინეთი თუ არის ის აზია? ვინ არის?
ქართველი ვინ არის? მე პირადად ვამბობ, რომ ქართველი არის ქართველი და მას უნდა გაახსენონ თავისი იდენტობა. როგორც გაახსენეს მეათე საუკუნეში დავით აღმაშენებლის დროს, რომ ქართველი ხარ ქართველი და შენ უნდა გეკვემდებარებოდეს ყველა და არა შენ ექვემდებარებოდე ვინმეს სხვა ძალას, არამედ შენ უნდა გაიხსენო ჯერ შენი იდენტობა. გაიხსენეთ დავით მეფსალმუნე. იყო პატარა მწყემსი, ბიჭი, პატარა ბიჭი მწყემსი, რომელიც თავისმა ოჯახის წევრებმაც კი არ გახადეს იმის საპატივცემულოდ, რომ როდესაც გამოცხადდა კონკურსი, რომ ვინ გაიმარჯვებს, ვინ წავა აი ამ გოლიათის წინააღმდეგ, იმის ღირსადაც არ ჩათვალეს, რომ ეს დავითი მეფსალმუნე, რომელიც მწყემსი ბიჭი იყო, დაეპატიჟათ და მიეწაიყვანათ იქ. არა, დავით მეფსალმუნე არავის დაპატიჟება არ ჩათვალა, საჭიროდ თვითონ მივიდა ადგილზე და გამოცხადდა, რომლისთვისაც ყველამ დასწინა შერა გოლიათს მოერევიო, ყველამ თავისმა ოჯახის წევრებმაც დასწინეს. სიმონ კვირინელი. მადლობა ელენე. გახსოვს როგორ დალოცა მერე სიმონი? ხო და როდესაც დავით მეფსალმუნე მიდის, მეფსალმუნე მერე დაარქვეს დავით მწყემსი, დავით პატარა ბიჭი მიდის და ეუბნება მეფეს, რომ მე გავალ ამ გოლიათის წინაშე და მე შევებრძოლები, ხო? მეფემ მიიღო მისი განცხადება და ყველამ დასწინა, ყველამ დასწინა. ახლა ნახე, წარმოიდგინე, პატარა ბიჭია და გოლიათს მოერევაო, თავისმა ოჯახის წევრებმაც კი დასწინეს, წადი შვილო მოუარე იქ ცხრებსო. მაგრამ რა გამოვიდა ნახე? დავით მეფსალმუნე იქ არ გავიდა ვიღაცეების ევროპისა და ამერიკის იმედზე, არამედ დავით მეფსალმუნე იქ ღვთის იმედზე გავიდა. ღვთის საიდუმლოებებში გარკვეული იყო დავით მეფსალმუნე და ღვთის საიდუმლოებების მიხედვით გოლიათზე გაიმარჯვა. სულ ერთია, ეხლა ეს გოლიათი როგორ გამოიყურება? არის ეს ამერიკა და რუსეთი ერთად, თუ არის მხოლოდ ამერიკა, თუ არის მხოლოდ რუსეთი? გოლიათი არის გოლიათი რა, ეს არის სიმბოლურად გოლიათი, რომელსაც მოერევა პატარა ბიჭი დავით მეფსალმუნე. და ეს ამბავი ტყუილად არ მომხდარა ჩვენს ისტორიაში, ხო? ვიღაცა იტყვის ახლა, ჩვენი ისტორია როდის არის? ეს ხომ იუდეველების არისო? ეგეც წაგართვეს ხალხო, დავით მეფსალმუნე არავითარ შემთხვევაში ისრაელში არ ცხოვრობდა. დავით მეფსალმუნე იყო საქართველოში, მეცხვარე იყო ხალხო, მეცხვარე. და დავით მეფსალმუნე იყო ქართველი, პროტოქართველი. საქართველოს მიწა-წყალზე, ედღევანდელი საქართველო, რასაც გვიქვიან, ხო? საქართველოს მიწა-წყალზე იყო. აქ ჰქონდა უფლის საიდუმლოებები შესწავლილი მას გამოცხადებებით, გულიგონიერით. და როდესაც ის გაიმარჯვებს გოლიათზე, აი ეს ამბავი ხდება ეხლა, მეგობრებო რა. დავით მეფსალმუნეს ველოდებით გამოჩნდეს დავითი, პატარა ბიჭი, რომელსაც ყველა დასწინებს, თუნდაც პატარა გოგო, რომელსაც ყველა დასწინებს, რომ შენ იმის წინააღმდეგ წახვა, შენ რუსეთს მოერევი იმ გოლიათს, შიშის ზარი სცემს ყველას რუსეთის ხმაზე. გესმის რა შეა საქმე? გესმით? დავითს ვეძებთ ეხლა ჩვენ, კი არ ვეძებთ იმის გამოჩენას, წარდგენას ვეძებთ ეხლა ჩვენ, წარდგენ, წარდგომას. ხო და ეს დავითი ჩემო კარგებო, დავითის ვარსკვლავის მატარებელი ადამიანია, არ არის აუცილებელი იყოს მაინც და მაინც პატარა ბიჭი ან პატარა კაცი. ადამიანი უნდა იყოს, ადამიანი, ქალი ან კაცი, რომელსაც აქვს დავითის ვარსკვლავი. ხო და
გინდა არ გინდა, უნდათ არ უნდათ, ეს მაინც მოხდება, იმიტომ რომ ყველა დრო პარალელურად მიმდინარეობს ერთ სივრცეში, ეხლა ამ წამს და ამ ჟამს. ეხლა ხდება დავითის გოლიათზე გამარჯვება, ეხლა ხდება წარმოუდგენელი ომების მოგება, თუნდაც დიდგორის ბრძოლის მოგება, ეხლა ხდება ბოროტის დამარცხება, ეხლა ხდება ჯვარცმის წინა პერიოდი. გაიხსენეთ, რას ამბობს ქრისტე: ეს ხალხი რომ ჩემიანი ყოფილიყო, ეუბნება პილატეს, მე დამიცავდაო. ანუ ამით თქვა ქრისტემ, რომ ჩემიანი დღეს, აი ამ დროს, ამ წამს არავინ არ არის ჯერ. მაგრამ მოვა დრო, როცა ყველაფერს ფარდა აეხდება და ქრისტიანები ჩემდენსაც იზავენ, რამდენიც მე შევძელი და ჩემზე უფრო მეტსაც, გესმის? ჩემი ხალხიო, ანუ მისი ხალხი ქრისტეს მოსვლის დროს ჯერ არ არსებობდა. მიუხედავად რომ დაყვებოდნენ კუჩში, მაგრამ მაინც მისი ანები არ იყვნენ. მის იანები, ქალები იყვნენ მხოლოდ. ანუ ქალები იანებად არ ითვლებიან. ინებად ითვლებიან ქალები. იანები არიან მამაკაცური ენერგეტიკის მატარებლები. მაგრამ ქალი, რომელიც ძეთ იქცეს, უკიდევაც ამბობს ქრისტე, ქალი, რომელიც ძეთ იქცეს, სასუფეველი დაიმკვიდროს. ესე იგი, ისევ და ისევ იმ ქალებზის იმედზე არის ქრისტე, რომლებიც იანში გადაიზრდებიან და გახდებიან ქრისტიანები, გესმით? ამიტომ, მეგობრებო, ქალებმა უნდა ვიაქტიუროთ. და არ იყო ეს შემთხვევითი საუბარი, როდესაც მე-12 საუკუნეში ნიკოლოზ მაქარაშვილის კართან გამიმართეს დისკუსია, რომ აი ქალი არ უნდა ყოფილიყო მეფე. დაბრუნდნენ ისევ იმის სიბნელის და ჯოჯოხეთის ხანაში რა. რაც ქვია, ქალი არ უნდა ყოფილიყო მეფე? ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდაც ხვადიაო, ტყუილად არ დაწერილა მე-12 საუკუნეში. გესმის? და ტყუილად არ უთქვავს ქრისტეს, რომ ქალების როლი მაღლა წამოსწია თავის პერიოდშივე, თავისი სიცოცხლის დროს. და აუცილებელი არ არის მაინცდამაინც დავითმა გაიმარჯოს გოლიათზე. შეიძლება კიდევაც მაიაწყნეთელმა გაიმარჯოს გოლიათზე, გესმის? თუნდაც თამარ მეფემ, თუნდაც ქეთევან დედოფალმა, გესმით რა შეასაქმე? ასე რომ, ჩემო კარგებო, ღვთისრჩეული ვინ იქნება, ეხლა გამოჩნდება. 154,000 ღვთისრჩეული გადაირჩევა საქართველოს ტერიტორიაზე მხოლოდ 154,000 ღვთისრჩეული წარმომადგენელი დარჩება. დანარჩენი ყველა გადაირჩება და მოუშავს აქედან. წავედი ახლა, მეგობრებო, მე და იფიქრეთ ნიშნებზე და იფიქრეთ იმ საკითხებზე, რაც ახლა ხდება. ამინ, ამენით, იესო ქრისტე.